ორიგი დისკრიმინაციული კამპანია ირაკლი მეფის წინააღმდეგ. ისტორიკოსებს დღესაც იმის მტკიცება უწევთ, რომ მეფის მეუღლის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია სიცრუეა და იმ შეურაცხყოფილი რიტორიკის ნაწილია, რომელიც გარკვეულმა მედია საშუალებებმა გააცნეს. ცნობისათვის მე-19 საუკუნის რუსული პროპაგანდის შესახებ სტატია რადიო თავისუფლება მოამზადა. მთელი ეს პუბლიკაცია არის ჭორზე აგებული. ამას თავათვე არ უარყოფენ. ღალატობდა თუ არა ქართკახეთის დედოფალი მეფეს. და მთელი სტატია მიდის იმის მტკიცება, რომ არ ღალატობდა, თუმცა ეჭვი ამ ღალატისა სათაურში არის გამოტანილი. და მე ვერ ხვდები 2020 წელს დაწერილი სტატიის ხელახლა გადაზიარება 2022 წელს მეფის დაბადების დღეზე, როდესაც არის ამასთანავე სახალხო ზეიმი, რა ქონდა მიზანი? ერთი არის, რომ თავად ამ მეფის ავტორიტეტი შეურაცხყოფა, რაც მე-19 საუკუნეში უკვე რუსეთის იმპერიის მიზანი იყო, და მეორე ეროვნულ იდეალებთან ბრძოლა. ერეკლე მეორე გრძანისის ბრძოლაში იყო 70 წლის და ძალით გამოიყვანეს მაგის ხლევლებმა ბრძოლიდან. 1200 ჭრილობა ჰქონდა ტანზე. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეფე ქართველი თავდადებული. როგორი ღირსებისგან და სამშობლოსგან დაცლილი ადამიანი უნდა იყო, რომ ერეკლე მეორეს დაბადების დღეს ესეთი სტატია დაწერო, როც არის აბსოლუტური წყვილი და წილისწამება.